بس ესე ადვილი არ არის და მარტივი ამ ადამიანებთან წინააღმდეგობის გაწევა და ფეხბურთის მოგება. შესაბამისად ეს გარემოებები აუცილებლად გასათვალისწინებელია. ძელი პასი. طلبت اشبط قلب اش سلبا هاي داس مامارت انا نوكري واساتيس ناسولات مويداس توس نوكري واساتزه مويدانزه شموديس سيرغو مفاريشولي حجيشيس هاي تليفون داريف ساقوت ديديا دازابولوبا هيو اخلاص اولتوس كاس شخودرس ხედავთ ირაკლი გოგუაძე ძალიან ხელავს სტილოს მითითებები მისცეს ფეხბურთელებს დარტყმა კარიდან თამაშ განახლდა მოგელ ფეხბურთელები დაუგორა ბურთი ქედოლორიას მოგელთა მეკარემ დავით ნელაძემ სურაიცადე იშვილი ბურთით კარგად თამაშობენ ტოლებლები დაცვაში სერგო მეფარიშვილი ისვე გააქტიურდა თამაში ჩათვისთანავე არგა თამაშობენ დაცვაში ტოლებლები ფეხბურთელები შეიძლება ითქვას დავაი დავა ნოღელი ფეხბურთელები. დაძაბული მდგომარეობა ყოველთა კარხთან. არა ზუსტი დარტყმა. ყოველთა ნაკრების შემადგენლობაში ცვლება. მოედანზე შემოვიდა ნიკა შაფათავა. Это Лория, где ли паси? შედეგოდ დარტყმა კარიდან. გურს თამაში შემოიტანა მეღელი ფეხბურთელი. ლეგიონერები და სავსე გუნდები.
Argia, მე ეს ტაქტიკა არის ძალიან მისასალმებელი. მე მისმიერ შემთხვევაში უნდა შევეცადოთ და დავარტყოთ კარის მიმართულებით. რაოდენადაც გარანტირებულად არაზუსტი უნდა იყოს დარტყმა, შევეცადოთ და დავარტყოთ კარის მიმართულებით. ეს არის აბსოლუტურად სწორი ტაქტიკა. შეტევაში არიან ნორმალ ფეხბურთელები. თქვენ და მოვენის ფარლები. დაზე მიერა. იქა დაი. ხოლა, ასე. მე მაღალია ინტერესი სახელმწიფო სტრუქტურების ქვედანაც მატჩის მიმართ. ჩვენ შეხვედრას ესწრება ტოლების საკრებულოს წმუნებული ბატონი ალეკო ლორია. ჩვენ შეხვედრას ასევე ესწრებიან სტუმრის სტატუსით საჯავახოს საკრებულოს წმუნებული ბატონი შარლი თარგამაძე და გორმაღლის საკრებულოს წმუნებული ბატონი ხათუნა ლებანიძე. ალბათ შეტევა. ალბათობა. ინგელია ბურთით. ალბათ თავდამსხმელი. დაყმა. ეშილი. ირაკლი გოგუაძე ბურთით. არგა თამაშობს სერგო მეფარიშვილი. ის შეიჭრას. ლედის სიგნალში. ის თედო მორიას. ის დაწყობა პოზიციაზე მოედი ფალმის. გიორგი შენგელია მოაქტის აუტს. ვოლეიბოლთა ნაკრების წარმომადგენელი. ნიკა შაფათავა ბურთი. იმას აარწოს ბურთი. აუც მოაწეს ნიკა შაფათავას. სერგო მეფარიშვილი გაქვს ძალიან აქტიური შეიძლება თამამად ითქვას. ნებისმიერ ასპექტში, თავდასხმაში, შუა ცენტრში, შეტევისას. განიმა დაჯარიმდნენ ნოველი ფეხბურთელები და განიმას ჩამოაწყვეს ირაკლი გოგუაძე. პირველი ტაიმი მიმდინარეობს, ჯერ ანგარიში არ გახსნილა. 0-0. 0-0. დაგვაგება. აი საფასებს იძლევი. აუ სამოაწყე. არ არის საერთოდ რგოლა, შეიძლება შეტევა. ეს შეძლო ბუთი შემარცხულა ცოტოშიმა. ბრძოლა ბურთისათვის. შევიდეთ.
Ხუკუ შეცვალო. ბავშვებმა ყოველთა შემანგელობაში. შედი, შედი, შედი. საგოლფარში მაკატოვა. მოდი ფარგლები. თამაში, თამაში ჩაერთვნენ ზვია 800-ზე და უკრი 800-ზე. ოდელორი ბუქტის არაც დაბაჭული პოლიციის. ერგაძე. ძალი პასი. მოიგერია თაური ნიკა შაფათავამ. ებიჯო. გიგოგუაძე უთი ელიოშმა ატა ეგრე თეორია და აბა უთხური უთხურს მე გოგო მაგე დავსვენებ იმა გიგოგუაძეს და უთი არა უთი აგი ესეშკუი ჩვენი რუსი ყოველშვიდი ის კაი სპორტი ას გაუკეთე ციტაცი წარმოიქმნა. აი ეს გამეორებაში იქნება განს ნუმერიული. ამოიდა. შევიდე თავა. ამოიდა. ემი, აი, აი, ნაირია. აი ამ. პეტი. ანია კარგი თამაშობს სვია 800-ზე და კუტი ბურთი მოიგერია აიცზე. ამ მისას გოლი მაგრამ დაერთა ყველაფერი არის მიმართულების. ნიუელი ბურთი გაიტანა ნოგის ნაკრებმა ყველაფერთა კარში. ივილ ტაიმის ბიწურს ფოხაეს. აქ გადაოთ უნდა აღინიშნოს, რომ ყოლებელთა მეკარე გიგა ვასაძე არის არაპროფესიონალია ფუტბოლში, არ არის ფეხბურთელი, არ არის ზოგადად წინვალად მეკარეობს, წინვალად რეაქციები აქვს ბურთზე და ამ შემთხვევაში ალბათ შეიძლება რაღაც დაცვის პატარა უზუსტობამ განაპირობა ის გოლი, რაც გავიდა ამგვარად ყოველთა კარში. იგა, უცხო ყოველებელი ფეხბურთელები მოაწვდიან. იორგაძე ბუთი. ეკარეს მი. მიდი, ბაჩო, მიდი, მიდი, ბაჩო. სიგელ მომე რა შენი. ბუთი არა, უთხარი, მე როგორ ვიხარ? 1 საათია. ჩემო, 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 ჩემო,
هيا رونا في يوم لبنى يجد هلا ميتل تازو شمو يجد هلا شمو يجد باشي شيبا هاسون دا بيبن تايمي هاسون دا يجي نوغل تاو بيلاتي صوبيت ارتيت مولي انغاري شكاكو تيجيبس موغيس نغربي ცოტათი შევისვენოთ და მეორე ტაიმში გამოვიდოთ რაღაც. მაშასაც უკვეს კონდა მაყურებლებო, იწყება მეორე ტაიმი შეხვედრისა. ძალიან დაძაბული მდგომარეობა, ნოღის ნაკრები იგებს 1-0-ს. ყოლების ნაკრების წინააღმდეგ. Hey, come on!